და ქალბატონ დენიზა, ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება არ დაივიწყოთ, რასაც ბრძანებდით, თითოეული თქვენი სიტყვა ნამდვილად სიბრძნე არის და ნამდვილად დასამახსოვრებელი არის. ამიტომ მე ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ხელი არ შეგიშალოთ. მე მინდა უბრალოდ ისტორიულ კონტექსტში გკითხოთ, როდესაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა 1991 წელს და პირველი ეროვნული ხელისუფლება იყო სათავეში. მაშინ როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ ისრაელს და ამ ჩვენ 26 საუკუნოვან ძმებს ზვიად გამსახურდიას და ეროვნული მთავრობის მიმართ? როგორ გამოავლინეს მათი მეგობრობა, თუ არის რაიმე საინტერესო სასმელი? ბატონო ერმილე, ძალიან დიდი მადლობა მაგ შეკითხვისთვის. ესე იგი, ჩვენ უბრუნდებით ეროვნულ მოძრაობას და როგორ მივიღეთ ეროვნული მოძრაობიდან სინამდვილეში, რა შედეგი მივიღეთ ჩვენ? მივიღეთ მსოფლიოს ახალი წესრიგი. ბატონო ერმილე, უნდა გითხრათ, რომ თქვენ უკვე იცით ჩემგან, რომ ზვიადი და მერაბი ჩემი უახლოესი მეგობრები იყვნენ. უახლოესი და ჩვენი მეგობრობა იყო იმდენად ინტელექტუალური, რომ ფაქტიურად ჩვენი დისკუსიები მიმდინარეობდა იმ ეროვნული მოძრაობის ხო და არაზე. მე არას ვეკუთვნოდი. აი იმ ჩემ მეგობრებს ეროვნულ მოძრაობაში არ დაუდექი მე გვერდზე. და რატომ? რომ დღევანდელი მსოფლიო რეალობა მე არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ჯეროდეს, რომ დღეს მსოფლიო ზრუნავს ჩემი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისათვის. ეს და ჩვენ ვჩხუბობდით ძალიან ბევრს მე და ზვიადი. და იმდენად, როგორ გითხრათ, გამწვავებული იყო ეს ყველაფერი, ჩვენ პირად ურთიერთობებში გადადიოდა. და მერაბი და ზვიადი ლეგენდარული მეგობრები იყვნენ, ლეგენდარული აბსოლუტურად. და მერაბსაც ძალიან უყვარდი, უნდა გითხრა, და ზვიადსაც. და როცა პოზიციების განაწილება იყო, რომ მერაბს რო ვეკამათებოდი და მერაბი იყო ზღაპრული ერთგული, ზღაპრული ზვირაბის. და მე ვუთხარი, აი შენ ან ჩემ პოზიციაზე უნდა იყო, ან იმის პოზიციაზე. მერაბმა აირჩია და მე დავეთანხმე, კი ბატონო, იყავი, არ შეიძლება ზვიადის მიტოვება. და წარმოიდგინეთ, როდესაც ზვიადი ძალიან უკვე ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რომ რაღაც იხსნებოდა მათ თვალწინ ისეთი რეალობა, რომ რაღაცა იწვევდა ეჭვს და სინანულს. მერაბი მოვარდა ჩემთან სახლში. მერაბმა იცოდა რომ არც ხვდებოდნენ უკვე. და კედელს ურტყავდა მუშტებს და ლამის ტიროდა თურმე. აი ეს დეტალი არავინ არ იცის. ეს ჩემ სახლში მოხდა. და აქ იყო, მე მყავდა შემოხიზნული ერთი უსახლკარო ქალი, რომელიც ეკლესიური იყო და არ იცოდა სად ეცხოვრა და მთხოვა მე რომ გაეთენებინა ჩემთან. მერე მე ლეკვი მყავდა ერთი პატრიარქის ნაჩუქარი, იმას ჩემი შვილს აჩუქა და ვერ ვულიდი და მე ვუთხარი რა, თუ მოული მეთქი ჩემთან იყავი მეთქი რა. და მერაბის იმ ბოლო სტუმრობამდე ის ქალი იყო ჩემთან. და უნდა გითხრათ, რომ მერაბი იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში და რაღაც დამარცხება იყო მასში ისეთი, რომელსაც ჯერ მე მეძებდა იმისთვის, რომ ჩემთვის უნდა ეთქვა. და მე წასული ვიყავი, ორი დღით ვიყავი იმაში, როსტოვში ერთ-ერთი პროფესორის ხსოვნის პრეზიდიუმში და უნდა ვყოფილიყავი. ხო და რო გავიგე, რომ მერაბი მოვარდა ჩემთან,. თან ტელეფონით ვიყავით შეთანხმებული, რომ უნდა შევხვედროდი იმაში, აეროდრომში. იბერიის ღვთისმშობლის ხატის ჩამობრძანება მიმდინარეობდა. და ესეთ რთულ სიტუაციაში ეს ქალბატონი ხვდება მერაბს და მეუბნება: დენიზაო, შენ მერაბ სახლდაო დაცვაო. ეს დაცვა არ იყო ნამდვილი დაცვაო. ამ ქალს ეჭვი ეპარებოდა ვინ იყვნენ ესენი, გაიგე? და მითხრა, შენ ცოცხალს ვეღარ ნახავ მერაბსო. იმიტომ რომ ეს ქალი რას გულისხმობდა, იცი? მერაბს აღარ მისცემენ იმის უფლებასო, რომ თქვენ ერთი ძალა შექმნათო. სამი დღე არ გასულა, მე ვუთხარი და ტიროდა ის ქალი. ტიროდა. ესეთი პიროვნებაო, ეს ზღაპარიო, ეს ზღაპარიო, ეს კაცი კი არა, ეს ზღაპარიაო. და მითხრა და მიმეორებდა, მერაბს ვეღარ ნახავო. სამი-ოთხი დღე გავიდა და მირეკავს რუსიკო, მერაბის ყოფილი მეუღლე. და მეუბნება, მერაბი გარდაიცვალა. ეს რა, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა დარტყმა იყო ჩემთვის, რა უბედურება იყო. მე რო გავარდი დედამისთან და რამდენიმე დღე აღარ გამოვსულვარ იქიდან, მერე იქიდან გადავასვენეთ მერაბი სიონში. მაგრამ ამას ყველაფერს რატო გეუბნები? მათ იგრძნეს ძალიან გვიან. ძალიან გვიან იგრძნეს, რომ და რაღაცა ხაფანგში იყვნენ მოქცეულები. ხაფანგში გააბეს და მე გეტყვით ეხლა თქვენ შეკითხვას აუცილებლად გამოადგება. აი ის ანთროპოსოფია, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრს ვდაობდით, რომ ჩვენ არ გვჭირდება, ჩემი პოზიცია იყო გელათის აკადემია და ის ქრისტიანობა, რომელიც დავით აღმაშენებელმა მოიტანა. წარმოიდგინეთ თქვენ ეს ორი ვაჟკაცი ლეგენდარული პიროვნებები, რომლებიც დაიარებოდნენ საქართველოში, რუსთაველის ეპოქა გეგონებოდა, ისეთი რეალობა ქონდათ. და წარმოიდგინეთ თქვენ, ესენი აღმოჩნდნენ მოტყუებულები იმ მსოფლიო პოლიტიკისგან, რომელსაც მე ვერ ვიტან. იმიტომ რომ ის არის ავაზაკური, ის არის ავანტიურისტული პოლიტიკა. ის არ არის ადამიანების პოლიტიკა. და ასეთი წმინდანები, რომლებიც ეროვნულ მოძრაობას და საქართველოს მიუძღობდნენ დამოუკიდებლობისაკენ, გაიმეტეს სასიკვდილოდ. ჯერ მერაბი მოკლეს და მერე ზვიადი მოკლეს. მე როგორ შემიძლია ის პოლიტიკა მივიღო? ანუ მათი ეს არის მსოფლიო დანაშაული. მათი პასუხი ეს არის დინების აღმაცურვა, რომელიც დანაშაულად იქნა ჩათვლილი ეროვნული ცნობიერების და ეროვნული სახელმწიფოს შექმნა და ამ უფლების მიცემა ქართველი ერისთვის, რომ მან ააშენოს. ბატონო ერმილე, მსოფლიო რომ მოაზროვნე იყოს დღეს და მსოფლიოს ახალ წესრიგს პატრონი ყავდეს, პატრონში ვგულისხმობ მოაზროვნეს და მორალურ ადამიანს. მაშინ პროცესები ისე მიმდინარეობს, რომ როგორც კი საბჭოთა კავშირი დაშალეს და გამოაცხადეს, რომ ეს იყო სიონისტური პერესტროიკა საბჭოთა კავშირის. მთელ საბჭოთა კავშირის ხალხებს მიაყენეს შეურაცხყოფა და ამ საბჭოთა კავშირის ხალხებს არ აყოფნის ის აზროვნება და ანალიტიკური უნარი, რომ არ აპატიოს ამ მსოფლიოს წესრიგს ეს შეურაცხყოფა. შენ მე როგორ ის შემოიტანეს ჰელსინკის დეკლარაცია, სადაც ჰელსინკის დეკლარაციით მე პატიჟობდნენ სახელმწიფოს დამოუკიდებლობისაკენ იმისათვის, რომ ჩემი ეროვნულ სახელმწიფოებრივი თვითმყოფადობა განმევითარებინა. ეროვნულ სახელმწიფოებრივი თვითმყოფადობა, ეროვნული თვითმყოფადობა და მომაჩეცეს სიონის სამოქალაქო საზოგადოება. ხულიგანი არის ის სოროსი. ის მოაზროვნე კი არა, ხულიგანია. ავანტიურისტული პოზიცია, ავანტიურისტული ის თეორია, რომელიც თეორია კი არ არის, ეგ არის დამპყრობლის, ავაზაკი დამპყრობლის მიერ შეთითხნილი რაღაცა პოზიცია, რომ შენ უნდა იყო მსოფლიოს ყველა ხალხების რაღაცა აჯაფსანდალი. ეს როგორ შეიძლება? სხვათა შორის ქალბატონო დენიზა, მე ზვიადის ერთ-ერთი უახლოესი თანამებრძოლიდან ვიცი, რომ როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ჩვენო ახალგაზრდები ვიყავითო და ზვიადთანო მივედითო გახარებულიო და აჰაო ხო ბოროტების იმპერიაო ხო დამარცხდაო და არ ქონდა სახეზე სიხარულის განცდა საერთოდო და ასე გვიპასუხაო, კი მართალია დამარცხდა ბოროტების იმპერია, მაგრამ უარესი მოდისო..